მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. დღეს სინაშია ოშო ძენ ტარო და შესაბამისად გაიშლება ოშო ძენ ტარო და თქვენ მოგეწოდებათ ინფორმაცია აი კონკრეტულად აი ამ დასტიდან. ეს არის ეზოთერული შინაარსის მქონე დასტა და ვნახოთ აბა როგორი დღე იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. განვიხილოთ თქვენი პირადი ურთიერთობა სამშაბათი დღის გადასახედიდან, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს კარიერა, ფინანსებს, ბიზნეს, თქვენს ჯანმრთელობას და თქვენს ჩანაფიქრს, კონკრეტულ ჩანაფიქრს სამშაბათ დღეს, რასაც გეგმავთ. ვნახოთ. როგორ ხედავს პირადი ურთიერთობა. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. აი აქ ჩანს თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. გაქვთ დიდი სურვილი, დიდი გრძნობა კონკრეტული ადამიანის მიმართ და იცით რა არის თან კმაყოფილი არ ხართ, იმიტომ რომ რამდენადაც ძლიერია თქვენში ეს გრძნობა, იმდენად არ გაკმაყოფილებთ მისი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ანუ რისი თქმა მინდა, იმას ისე არ უყვარხართ, როგორც თქვენ გიყვართ. ორ შემთხვევაში თქვენ ავლენთ ამას, შეიძლება იმასაც უყვარხართ, მაგრამ ის ვერ ავლენს ამას, გესმით? და თქვენ მიყვებით აი ამ დინებას, აი ამ ურთიერთობით რაღაცნაირად კმაყოფილდებით, აი ამ თუმცა მეტი გინდათ უფრო რაღაცა მეტი გამოხატულება მისგან გრძნობების. მისი გრძნობები ვნახოთ აბა, მისი გრძნობები. ეს პიროვნება ცოტა არ იყოს ჩაგედილია თავის გრძნობებში მართლაც და ის ალბათ არიან ესეთი ტიპები. არიან ესეთი ტიპები, რომლებიც ვერ ამჟღავნებენ თავიანთ ხასიათს ბოლომდე. მოდით მე მინდა ახლა ეს ცოტა ისეთი სპეციფიკური დასტა ოშო ძენ ტარო, რომელიც ყოველდღიურ აი ყოფით საკითხებს ვერ სცემს პასუხს მაინც და მაინც. ეს უფრო ენერგეტიკულ თვალსაზრისით, უფრო მენტალურ სფეროებს განიხილავს ეს დასტა და მოდით ახლა მე დავიხმარ ლენორმანს დავიხმარ და ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი სამშაბათ დღეს როგორ ხედავს. აბა ვნახოთ სამშაბათი დღე და თქვენი პირადი ურთიერთობა კონკრეტულ ადამიანთან. ნახოთ აბა კონკრეტულ ადამიანთან. ეს არის ხმლების ცხრიანი და ეს არის ურთიერთობა, სადაც ცოტა არ იყოს მოძველ და გრძნობები, განახლება სჭირდება, რეანიმაცია სჭირდება, რეაბილიტაცია სჭირდება ამ თქვენს გრძნობებს, გამრავალ ფეროვნება სჭირდება ამ თქვენს გრძნობებს. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, აქ ჩანს რვიანის მონეტები. ეს პიროვნება, როგორც გითხარით, ვერ ამჟღავნებს, აი უფრო ურჩევნიათ თავისი საქციელი, თავის ქმედებით დაგანახოთ, გესმით? ეს ხა სიტყვით ზოგს უნდა, მაგალითად ზოგს ქალბატონ, ზოგ ქალბატონს, რომ არ მეუნება, ერთხელ არ უთქვამს, ჩემთვის მიყარხარო, ბევრჯერ გამიგია. აი ასეთი რაღაც გამონათქვამი ქალბატონებისგან, ერთხელ არ უთქვამს მიყვარხარო, კი ბატონო, ბევრს არ შეუძლია ამ სიტყვის თქმა, მაგრამ გამოხატავენ თავიანთი საქციელით. აი ეს პიროვნება თავისი ქმედებებით გამოხატავს თავის გრძნობას. სამშაბათი დღისთვის როგორ ხედავს აი ამ გრძნობებს სამშაბათ დღეს? აი ნახეთ, ხედავთ თქვენ ორს, თქვენ ორნი ძალიან კარგად, ძალიან მშვიდობიანად ჩანხართ თქვენ სამშაბათ დღეს. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის.
კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თქვენთან მიმართებაში, სამსახური, საქმიანობა, კარიერა, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ჯერ ვნახოთაბა, ენერგეტიკული თვალსაზრისით როგორ ხედავს, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა. აქ ჩანს ცხრიანის არკანი, ცოტა არ იყოს მარტო იბრძვით თქვენ ცხოვრებაში, მარტო უცხებით, აი ამ სფეროს, ამ ფინანსურ სფეროს. ცოტა არ იყოს გადახლილი ხართ და გამოფიტულიც. და აი ნახეთ ეს გრძნობები ცოტა არ იყოს ამძიმებს თქვენს ამ ემოციებს, იმიტომ რომ თქვენ ცოტა არ იყოს ღელავთ, იცით, ღელავთ ამ ურთიერთობაში. აი ზუსტად იმიტომ, რომ ეს ადამიანი, თქვენი კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, ვერ არამჟღავნებს. არამჟღავნებს და ეს გძაბავთ თქვენ, როგორ თუ არამჟღავნებს და ამ დროს თქვენ კი როგორ ამშღავნებთ, ხო? ამას არ შეუძლია ესე გამომშღავნება და ამიტომ ნუ ნერვიულობთ, იმიტომ რომ თქვენი პირადი ურთიერთობა გამოჩნდა აი ასე. ძალიან კარგად. თქვენი კარიერა, როგორ ხედავს? კარიერა. მართალია, აი ეს ძალიან ბარიერებით არის დახუნძლული თქვენი გზა, კარიერული გზა, საქმიანობა, სამსახური, ფინანსები, მაგრამ თქვენ მაინც აღწევთ რაღაც, აი თქვენი ძალისხმევით, თქვენი ენერგიის ხარჯვით მაინც აღწევთ თქვენს რაღაც მიზანს. მოდით ნახოთ ლენორმანი რას ხედავს და როგორ ხედავს აბა სამშაბათ დღეს. როგორ ხედავს სამშაბათ დღეს, აბა ნახოთ. რაღაცა ჩქარობს თქვენგან შემოკარგო, შეიძლება უძრავი ქონების ყიდვის ვარიანტი იყოს. ნუ რაღაცა კარგი ამბავი მოიჩქარეს თქვენგან, ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალური კმაყოფილება. მატერიალური კმაყოფილება, მაგრამ კიდევ გინდათ რაღაც. კიდევ. ძალიან კარგია ეს ამბიციურობა. ამბიციურობა არის ძალიან კარგი თვისება და ადამიანი მოყავს მოძრაობაში. რატომაც არა. აი ნახეთ. ეს თქვენ ჩანხართ და კიდევ გეუბნებით, აი ეს პირად ურთიერთობაზე თქვენ ძალიან ბევრს ფიქრობთ. პირად ურთიერთობაზე ძალიან ბევრს ფიქრობთ. ხო, ეს რაც თქვათ, თქვენ გიჟღამავთ დღეს გუნებას და ხასიათს, ეს არის თქვენი პირადი ურთიერთობა, იმიტომ რომ ეჭვები ასე ვთქვათ, აი კლავთ რა, ეჭვები, აი ნახეთ. პიროვნებაზე ეჭვები ამოვიდა. პიროვნებაზე ეჭვები არ გასვენებთ თქვენ. ამ პიროვნებას უყარხართ ნამდვილად. კარგი, ეს იყო კარიერაზე პასუხი. შემდეგ ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა როგორ ხედავთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით? ოშო ძენტარო ჯანმრთელობასთან მიმართებაში მშვენივრად კარგად არის, მაგრამ აქაც ამოვიდა თქვენი აი ესეთი დამოკიდებულება, რაღაცნაირად ეჭვი გაქვთ თქვენს პარტნიორზე, რომ გალატობთ. აი მხოლოდ ეს არის თქვენი ემოციური გარღვევა და ფიქრები იმაზე, რომ თქვენ მოიაზრებით თქვენი პარტნიორის თვალში როგორც მორიგი ქალი, ასე ვთქვათ, მორიგი ქალი, და რომ თქვენს პარალელურად ვიღაცა ყავს. აი რაღა ეს არ გასვენეთ ეს აზრი. ეს არის მეორე ვარიანტისთვის. აი ნახეთ თქვენი ფიქრი და თქვენი მდუმარება ამასთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი. როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის. აი აქ ჩანს მონეტების 10-იანი. აქ არის საუბარი დაოჯახებაზე, ამ პიროვნებასთან სერიოზულად მოიაზრება ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში და სხვათაშორის სინათლეც დაყვება ამ ურთიერთობას, ნათელი ურთიერთობა, აქ არაფერი ცუდი არ არის. თქვენი ენერგეტიკა ჩანს ძალიან ისეთი საინტერესო და ძალიან ისე ხართ, იცი როგორ, აი ჩასაფრებული, რომ რამე არ გაგეპაროთ, რამე არამიში არ მოგატყუოთ და აი ესე ხართ, ცოტა არ იყოს დაძაბული. ნუ იძაბებით შემოკარგო, იცით რა, თქვენი ფიქრები, თქვენი ფუჭი ფიქრები, აი რაღაც სულ სხვა უარყოფითი მიმართულებით რომ მიდის, ხო? აბა ნახოთ, რამდენად რეალურია ეს თქვენი ეჭვები.
რამდენად რეალურია ეს თქვენი ეჭვები და როგორ გაწუხებთ, ნახეთ ეს ეჭვები, შეხედეთ, გაწუხებთ ეს ეჭვები. ეს არის ყავის შვიდიანი. ნახოთ, რამდენად რეალურია ეს თქვენი ეჭვები და რამდენად ის არის ნამდვილი. არა, არა. არ არის ნამდვილი, ჩემო კარგო, არა. ეს არის ტუზის არგანი, მონეტების ტუზი და ენდეთ, აი, იცით რა, თქვენს თავს შეეკითხეთ, მოდი, თქვენს თავს შეეკითხეთ, როგორ გრძნობთ თქვენ თავს ამ ურთიერთობაში. თუ თქვათ რაღაც, აი, ისეთნაირად, ისეთი პასუხი მოვა ქვეცნობიერიდან, რომ რაღაცა საშიშროება და რაღაცა იმალება და რაღაცა, მართლაც იქნება ალბათ რაღაცა, ხო? მაგრამ თუ პიროვნება არის ერთგული და რაღაცა იქნება სხვა პასუხი, პოზიტიური პასუხი იქნება. აი ნახეთ. აი თქვენი ფიქრები, რომელიც თქვენ არ გასვენებთ. ეს არის ნევროზული ადამიანის, შეიძლება ითქვას, არკანი. ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ თქვენი ემოციური ფონია ძალიან დაძაბული. არიცით როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში? მოდით შევეკითხოთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? ამოვიდა ესეთი არკანი. ეს არის კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი ეს არის ყველაზე მიმზიდველი, ყველაზე მაგიური ქალბატონი დასტაში, რომელიც არის ბრძენი, რომელიც არის გონიერი დიპლომატი და ერთგვარი პოლიტიკოსი. თქვენ უნდა გაატაროთ აი ესეთი ერთგვარი პოლიტიკა, აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული ამ ურთიერთობის გაგრძელებაც და შეწყვეტაც. ასე რომ იმოქმედეთ გონივრულად. არ უნდა აქ ბევრი ნერვიულობა. თქვენ უკვე იცნობთ ჩაფიქრებულ პიროვნებას, თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის ის, მისი ხასიათები და მოიქეცით ბრძენი, როგორც ბრძენი ქალი. ისე. შემდეგ, ჯანმრთელობა თუ კარიერა? კარიერაზე უნდა ვთქვათ, ახლა მეორე ვარიანტია. კარიერას როგორ ხედავს? აბა ნახოთ, კარიერას როგორ ხედავს? კარიერას როგორ ხედავს? ნახოთ. გამოცდილი ადამიანი კარიერაში, ფინანსებში, ფინანსურ მიმართულებაში, მაგრამ ნახეთ რა ხდება, აქ რაღაცა კარმული პრობლემა ჩანს. რაღაცა სიტუაციაში შეიძლება დაიბნეთ, როგორ მოიქცეთ, არ იცით, აი ჩანს თქვენი რაღაც ძებნა გამოსავალის და ამ დროს ჩანს გამოსავალი და ალბათ იმედია, რომ მიაგნებთ თქვენ ამ გამოსავალს და ხართ რაღაცა ფიქრებში საუბარმა კარიერაზე, ფინანსებთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად იქნება. აქ ჩანს უკვე თქვენი, ასე ვთქვათ, თქვენი ძალების გამომჟღავნება, თქვენი ძალები, თქვენი შესაძლებლობების, თქვენი გამოცდილების. და დრო დადგა, რომ თქვენი გამოცდილება გამოიყენოთ აი ეხლა, აი ამ დროს, ფინანსებთან დაკავშირებით. და აბა რა შედეგს გამოიღებს? თქვენ რამდენადაც გააცნობიერებთ არსებულ სიტუაციას, ყველაფერი კარგად იქნება. და ვნახოთ ახლა ლენორმანს შევეკითხოთ. აბა ლენორმანსაც შევეკითხოთ, როგორ ხედავს სამშაბათი დღის კარიერის ფინანსურ საკითხებს, როგორ ხედავს? ფინანსურ საკითხებს როგორ ხედავს? თქვენი ღელვა, რაც პირად ურთიერთობაში გაქვთ, ის ცოტა არ იყოს გიშლით ხელს თქვენ ფინანსურ მდგომარეობაში და მუშაობაში. დღის გზაზე ჩანს რაღაც ისეთი კარგი, სტაბილური სიტუაცია, ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ხო და აი ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ყველაფერი კარგად არის. შემდეგ ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათ დღეს. რასაც თქვენ ხედავთ სამშაბათ დღეს, აბა რას გეგმავთ, ვნახოთ. სამშაბათი დღის ჩანაფიქრი. თქვენ მოქმედებთ ერთპიროვნულად, კი ბატონო, ძალიან კარგი, განსხვავებული აზროვნების ადამიანი ხართ. რისკზედაც მიდიხართ რაღაცაზე, რაღაცას ბედავთ ძალიან კარგად, მომწონს. არ გეშინიათ რაღაც თავგადასავლების, არ გეშინიათ წინააღმდეგობის. ეს არის ცხოვრება ზუსტადაც.
ცისარტყელას მეფე ნახეთ ნახეთ ნაბიჯებს დგამთ პატარა ბავშვით წინდა უხედავად შეიძლება არც იცით რა მოყვება ნაბიჯებს მაგრამ მაინც დგამთ და ცოტა არ იყოს სიფრთხილე გმართებთ თქვენ ამ სიტუაციაში მეტი სიფრთხილე ეს არის დაკავშირებული თქვენს ემოციურ სფეროსთან აბა ვნახოთ ჩანაფიქრთან დაკავშირებთ როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ სიტუაციას ეს არის ხმლების ხმლის დედოფალი სიტუაცია არც ისეთი ლაითი და არც ისეთი რბილი არ იქნება როგორ თქვენ გონიათ სამყაროს თანადგომა გაქვთ სამყაროს თანადგომა თუმცა თქვენ რაღაცა გაგეხარდებათ მაგრამ მის მიღმა რაღაცა იმალება გესმით აი ამ რაღაც სიხარულის მიღმა და ამიტომ ძალიან ძალიან ბავშვით ნუ გაგეხარდებათ სანამ ბოლომდე არ ჩაუღრმავდებით აი ამ სიტუაციის სიღრმეებს ხო სიტუაციის სიღრმეებს არის საუბარი ადამიანების კულუარებიდან რაღაც აი ესეთი კიდევ ენერგიები ჩანს რაღაც კარგი ბედნიერი კმაყოფილება ჩანს ღმერთმა გნას რომ ყველაფერი კარგად იყოს კი კარგად იქნება სიტუაცია რომელსაც მოყვება რაღაც ცოტა პატარა გაუგებრობა თავიდან მაინც ისე იქნება როგორც თქვენ გინდათ იმ მიმართულებით წარიმართება როგორც თქვენ გინდათ აი ეს არის შედეგი ესე გამოიყურება მეორე ვარიანტის არგანები. აი. ესეთი იყო ჩემო კარგებო სამშაბათი დღის პროგნოზი. გაიშალა თქვენთვის ორი სახეობის დასტა, ოშო ძენ ტარო და ლენორმანის ორაკული. ლენორმანის ორაკული. და განვიხილეთ ძალიან ისე მოკლედ და ზოგადად სამშაბათი დღის პროგნოზი თუ როგორი იქნება სამშაბათი დღე პირად ურთიერთობის სფეროში, კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და როს მიმართ და ორაკულის მიმართ და ლაიქეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენგან, როგორც როგორც აი ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა ტაროსა და შემკითხველს შორის, თქვენსა და ტაროს შორის. აგრეთვე ჩემთვისაც ძალიან მისაღები და ძალიან სასურველია თქვენი დალაიქება, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც, რა თქმა უნდა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთ გადაიკითხეთ ინფორმაცია, იქ არის აპლიკაციები მოცემული, რომელიც კიდე დამოერჩით ის აპლიკაცია, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და იმ კონკრეტულ საათზე დაგირეკავთ ვიდეოს არის საშუალებით და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და დანარჩენს შეგატყობინებთ პირადად. ასე რომ ჩემო კარგებო, დროებით გემშვიდობებით. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრაზე.